მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო ზევანდი, ვარიანტთა სივრცე. ნახოთ, როგორ ხედავს ვარიანტთა სივრცის ტარო, როგორ ხედავს იმ სივრცეს, საიდანაც გამოხვედით, სადაც ხართ ეხლა, და სადაც მომავალში იქნებით. როგორ ხედავს ვარიანტთა სივრცე? ტარო, ვაზი ზელანდიის ტარო. შევხედოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ცოტა შევეხები წარსულსაც. Წარსულ იმ სივრცეს, რა სივრციდანაც გამოხვედით, რა სივრცეშიც იმყოფებოდით ახლო წარსულში, თუ შორეულ წარსულში, რომ თქვენ თვითონ მიხვდეთ ვიზიას საუბარი. რამდენადაც თუ წარსული რეზონირდება, ესე იგი მომავალიც იქნება თქვენი. ვნახოთ, აი ასეთნაირად მიხვდები თქვენ ვიზე ვისაუბრებ, ვიზე იქნება საუბარი. ესე იგი, თქვენთვის გაიშლება ტარო ზელანდი ასეთ თემაზე. ის სივრცე, სადაც იმყოფებოდით, საიდანაც გამოხვედით, საიდანაც წამოხვედით, ასე ვთქვათ, წარსულში რაც დარჩა ის სივრცე, სივრცე, რომელშიც ეხლა იმყოფებით, ანუ აწყო და რომელშიც იქნებით მომავალში. როგორ ხედავს ამას ტარო? ტარო გაიშლება სამ პოზიციად. პირველი წარსული სივრცე, მეორე აწყო ეხლანდელი, მესამე მომავალი, მომავლის სივრცე. ასეთნაირად, ესე იგი, პირველი სივრცე, საიდანაც გამოხვედით, ანუ წარსული, რომელიც წარსულში დარჩა, მაგრამ როგორ ხედავს ახლა ამას ტარო ზელანდი? ნახოთ, ეს რა იყო. იყო პერიოდი ბედნიერების, სილაღის, თავისუფლების. შეიძლება ითქვას, რომ წარსულზე ფიქრით თქვენ გახსენდებათ სილაღე, თავისუფლება, ბედნიერება, ბედნიერი ბავშვობა, რომელიც ასოცირდება თქვენს მშობლებთან, თქვენს ოჯახთან. ყველაფერი კარგად იყო, ყველაფერი ნორმალურად იყო და ყველაფერი მშვიდობიანად იყო, როცა მართლაც ვარდისფერ ფერებშიც უყურებდით სამყაროს და სამყაროც ასეთნაირად იდგა თქვენს მიმართ. შემდეგ ვნახოთ, რა ხდება. ახლო წარსული, სულ ახლო წარსული. თითქოს ეს ყველაფერი, ეს მშვიდობა დაარღვია რაღაცმა ისეთმა ენერგეტიკულმა ქანქარამ, რომელიც შემოიჭრა თქვენ ცხოვრებაში და მოინდომა თქვენი, ასე ვთქვათ, აი ამ მშვიდობის დარღვევა. მშვიდობის დარღვევა. ეს არის მე-11 არკანი, როცა უკვე ახალი ციკლი იწყება. და თქვენ ამ ყველაფერს შევხვდით, სხვადასხვაგვარად ვაჟკაცურად შევხვდით. და ვნახოთ აბა, წარსულზე ვსაუბრობ ისევ. თქვენ წარსულმა ცოტა არ იყოს, გამოგაღვიძათ. თქვენ მიძინებული, რომელსაც გეგონათ, რომ მხოლოდ ვარდისფერ ფერებში იყო სამყარო, არა ჩემო კარგო, თქვენ დარწმუნდით, თქვენ დაინახეთ, რომ ვარდისფერ ფერებში არ არის ცხოვრება, ვარდისფერ ფერებში არ უნდა ვიყუროთ და რომ უნდა გავიგოთ, რომ სამყარო არის ცხოვრება, არის კი, როგორ არის ძალიან კარგია, მაგრამ ითხოვს თავისებურ მიდგომას, ჭკუას, გონებას, უნდა ვიცოდეთ, როგორ ვიცხოვროთ, როგორ გადავდგათ ნაბიჯები, ხო? ბრმად ნაბიჯები რომ არ უნდა გადავდგათ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ვართ ასეთი, შეიძლება შეგხვდეს ისეთი ადამიანი, რომელმაც
მოინდომოს ასე ვთქვათ ჩვენი გადასხვაფერება ხო თავის შკვალზე. ანდა შეიძლება ისეთი ადამიანი შეგხვდეთ, რომელიც არის ტიპიური ენერგოვამპირი, რომელსაც მომეც მოინდომებს ჩვენგან ენერგიის წართმევა სხვადასხვა სახით. ზოგი იქნება აგრესიული, ზოგი იქნება ზოგი რას მოითხოვს ჩვენგან, ზოგი რას მოითხოვს და ასე შემდეგ. Თქვენ რომელმაც გამოიყვიძეთ სულ რაღაც ახლო წარსულში, მაგრამ ძირითადი წარსული უფრო ძალიან ისეთ ლაღად გაქვთ გადატანილი და გატარებული, სულ რაღაც ახლო წარსულში თქვენ გამოიყვიძეთ და ასე ვთქვათ დაინახეთ თუ რა როგორ გებრძვით თქვენ აი შემოიჭრა ენერგეტიკული ქანქარა მთელი ძალით, მთელი თავისი მონდომებით, რომ რაღაცნაირად შეარყიოს ეს თქვენი სიმშვიდე და ამან გამოიწვია თქვენი გამოღვიძება. ამის მერე თქვენ რას ხედავთ? ნახოთ, რას ხედავთ? ამის შემდეგ ხედავთ თქვენ სხვადასხვა მიმართულებიდან შემოტევებს აი ამ ფარული ენერგეტიკული ქანქარების მიერ. ენერგეტიკული ქანქარები, ანუ დემონები. ზოგი პატარა, ზოგი დიდი, სხვადასხვა ზომის, ზოგი ძალიან რომ აქტიურად რომ გვიტევს, ზოგი პასიურად და ასე შემდეგ. მაგრამ მთლიანობაში, ერთიანობაში უფრო უკვე ძირითადი ძალა მიაქვთ, მოკლედ რა, და თუ მაგრა არ ვიდგებით. თქვენ გასაჭიროებად და საჭიროა რომ დააგდოთ აი ამ ქანქარების აი ეს ხალისი და ეს მიზანი, რომ გამოგიყვანოთ წყობიდან, რომ დაგასუსტოთ. თქვენ ეს უნდა შეძლოთ. ამისი რამდენიმე ხერხი არსებობს. პირველი, რომ ენერგეტიკულ ქანქარას არ მისცეთ საშუალება, რომ აგიყოლიოთ. ეს არის ის, რომ არ ჩაგითრიოთ, არ დაყვეთ ნებაზე, არ იჩხუბოთ მასთან, არ აკადროთ არაფერი, თუნდაც ღირსი იყოს. შეინარჩუნეთ თქვენი სიმშვიდე აი ასეთნაირად და მისი სურვილი, რომ გამოგიყვანოთ თქვენ წყობიდან, მისი ეს სურვილი ჩავარდება, მისი განზრახვა, ასე ვთქვათ, კოვზი ნაცარში ჩაუვარდება. მოდით ვნახოთ ახლა როგორ ხედავთ თქვენ აწყოში. ეს არის მეორე. აქ ჩანს უკვე თქვენი დაფიქრება ამ ყველაფერზე. აწყოში თქვენ ხართ უკვე გარკვეულწილად დაბრძენებული, დაჭკვიანებული ადამიანი, რომელმაც გამოგაფხიზლათ თქვენ წარსულში და მოდი ხართ ახლა აი უკვე გამოფხიზლებული, რომ ასეც არ არის, თურმე არ უნდა მძინებოდა და რომ მეძინა იმიტომ მოხდა, აი თქვენ თავს ეუბნებთ, რომ მეძინა იმიტომ მოხდა ესე, მე რომ ღვიძებოდა, ეს არ მოხდებოდა. მაგრამ საქმე რაშია, იცით, რომ შემოვიდა აი ეს ენერგეტიკული ქანქარა, რომელმაც გაგაღვიძათ, ეს რომ არ შემოსულიყო, თქვენ ისევ გეძინებოდათ. შეიძლება ამაზე უარესი დემონი შემოსულიყო თქვენ ცხოვრებაში, იცით? შეიძლება. ამიტომ რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. მადლობა უთხარით სამყაროს, რომ აი ასეთი განსაცდელი იყო და თქვენ არ მოკლათ, ასე ვთქვათ. ხო შეიძლება და უარესი მომხდარიყო, ხო? თქვენ ამან გამოგაღვიძათ, გასწავლათ ცხოვრება, სიბრძნით აღიჭურვეთ, ასე ვთქვათ, სამყაროს გაკვეთილი გაიარეთ ჩვენიერი კარგი და ეხლა უკვე ფიქრობთ. აწყოში თქვენ უნდებით პერიოდს, როცა ადამიანი ფიქრობს. უღმავდება რაღაც საკითხებს, გადაფასებებს ახდენს. ასე არ უნდა მოუქცეულიყავი, ისე არ უნდა მოუქცეულიყავი და ასე შემდეგ. აცნობიერებს თითოეულ თავის ნაბიჯს. აწყო, ისევ აწყოზე ვსაუბრობ. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა ნახოთ. აქ ჩანს თქვენი სამყაროს გასუფთავება, რომლის საჭიროებაც დამდგა რა. როგორ უნდა მოახდინოთ ეს? ჩვენ რო სარკეში ვიყურებით და თქვენს რო იყურებით სარკეში, ხო, ყველა ჩავიხედია სარკეში, ხო, და ვხედავთ ჩვენს თავს. ვხედავთ ჩვენს თავს და რას ვხედავთ? ვხედავთ იმას, რაც შანს, ხო, სარკეში. აი როგორც ხედავს სარკე, როგორც აღვიქვამს სარკე, ხო? აი ის ვართ ჩვენ. აი ასეა ნებისმიერი სიტუაცია.
როგორც რა ენერგიასაც გამოვასხივებთ, იგივე გვიბრუნდება. Სამყარო მუშაობს სარკისებური პრინციპით. Გამოასხივებთ აგრესიას, აგრესია დაგიბრუნდებათ. Გამოასხივებთ სიყვარულს, სიყვარული დაგიბრუნდებათ. Განანძღავთ სხვას და გაკიცხავთ, თქვენს გაკიცხავენ და თქვენს გაგლანძღავენ. Ამიტომ ისე მოიქეცით, რომ უნდა იფიქროთ, რომ შეიძლება დაგიბრუნდეთ ის გარკვეულ პერიოდში. Შეიძლება დაგიბრუნდეთ, ამიტომ ისე მოიქეცით და ისეთი ენერგიები გაეცით, რომ თქვენც დაგიბრუნდეთ იგივე, როცა იქნება ეს საჭირო. Როცა ჩათვლის სამყარო ამას საჭიროდ. თქვენი სამყარო საჭიროებს გასუფთავებას. Თქვენი აზრები, თქვენი ფიქრები არ არის ცუდა, რომ იცოდეთ. Ამიტომ უნდა მოახდინოთ აუცილებლად გადაფასება. Შეიცანით საკუთარი თავი. Შეიცანით. Რა საშავებთ? Ვისთან როგორ მოქცეულ ხართ? Ვისთვის რა გაგიკეთებიათ? Ვისთვის რა გიკადრებიათ? Თუნდაც უვარგისი ადამიანი შეგხვდათ, ხო? Ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული ქანქარა. Აი ეს უვარგისი ადამიანი, რომელშიც არის თავის მხრივ ჩასახლებული ეს ენერგეტიკული ქანქარა. Თვითონ ის ადამიანი უკვე შეპყრობილია დემონით. Თქვენ თუ მას აყვებით, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იმან გაიტანა თავისი იმ ენერგეტიკულმა ქანქარამ, იმ დემონმა და თქვენ აგიყოლიათ. გესმით? თქვენ წამოეგეთ მის ანკესზე. Ამიტომ ეს არ დაუშვათ. დაუშვათ ქუჩაში მიდიხართ და აი მაგალითად მამაკაცი ხართ, ხო? Და ვიღაცა მთრალი გადაგეკიდა და გეუბნება ციგარეტი მომეცი, ძმაო. Და ანუ თქვენ არ გაქვთ ციგარეტი. Და იმან დაიწყო დებოში და ჩხუბი და ასე შემდეგ. Უნდა იფიქროთ იმ წუთში, უნდა გამოფხიზლდეთ, თუ რა ხდება თქვენს თავს და უნდა მიხვდეთ, რომ მასში არის დემონი და რომ მას უნდა თქვენი ანკესზე წამოგება. გესმით? Am შემთხვევაში თქვენ ყველანაირად უნდა ეცადოთ, რომ ეს მისი გამოწვევა გაანეიტრალოთ რამენაირად. Თუნდაც უშნო იუმორით. Თუნდაც რაღაცაზე ყურადღების გადატანით. Მაგრამ ყველანაირად უნდა ეცადოთ, რომ გაანეიტრალოთ, რომ თქვენ არ ჩაგიყოლიოთ აი იმ დემონმა, რომელიც მოგევლინათ აი იმ ადამიანის სახით. ასე ხდება ამ ენერგეტიკული ქანქარების შემოტევების განეიტრალება. აი სწორედ აი ეს ჩანს აქ ქანქარების შემოტევა, დემონების შემოტევა თქვენს წარსულში. Სამწუხაროდ თქვენ არ იცოდით აი ამათი მოგერიება. Თუმცა კი გამოიღვიძეთ, გამოგაღვიძათ განსაცდელმა, მაგრამ გამოიღვიძეთ თუ არა წამოვიდა ქანქარების შემოტევა და ქანქარების შემოტევა უკვე აღარ მოიგერიეთ. Ისე რომ ეს ქანქარები ეხლაც არიან, ეს ენერგოვამპირები და ეს დემონები. სადღაც 4, ალბათ 4, 5 ენერგოვამპირია თქვენ ცხოვრებაში. აი რაღაც აი ესეთი. ისევ და ისევ გიმეორებთ, არ აყვეთ მათ გამოწვევას და მე უკვე გასწავლეთ, როგორც უნდა დააგდოთ მათი აი ეს ენერგეტიკული შემოტევები, როგორ უნდა გაანეიტრალოთ. იუმორში გაუტარეთ, ან საერთოდ გაეცალეთ, ან რამენაირად, აი არ ვიცი, რაღაცა მოიფიქრეთ, ოღონდაც არ აყვეთ მათ. ოღონდაც არ აყვეთ, იმიტომ რომ ასეთმა დემონმა იციან ჩათრება ადამიანის. Და უბრალოდ თქვენგან წაიღებენ ენერგიას. აი ეს არის ენერგიებზე მონადირე დემონები. ეს არის. მესამე, თქვენი მომავალი. რატომ ხართ უკმაყოფილო სამყაროთი? უკმაყოფილო ხართ, კი ბატონო. უკმაყოფილო ხართ, იმიტომ რომ თქვენ არ შეგიძლიათ აი ესეთი წინააღმდეგობების მიმართ ყოჩაღად დადგომა. ენერგეტიკული ქანქარების თავიდან მოშორება, განეიტრალება მათი აი ენერგიების, მათი განეიტრალება, მათი შემოტევების განეიტრალება და ამის მერე თქვენ ხართ უკმაყოფილო. რა თქმა უნდა უკმაყოფილო იქნებით,
როცა ყოველ ნაბიჯზე შეიძლება ასეთი დემონი შეგხვდეთ და როცა თქვენ არ გეცოდინებათ მასთან გამკლავება, რა თქმა უნდა, ერთი დემონიც მოახერხებს თქვენს ანკეტზე წამოგებას, მეორეც, მესამეც, მეოთხეც და რა გამოდის? უკვე ნახეთ 1 2 3 4, სულ ცოტას ვამბობ, წაგლიჯათ ენერგიები. ასეთნაირად სუსტებით. ჩვენი იმუნიტეტი ზუსტად აი ეს ძვირფასი ენერგია, რასაც ჩვენ კოსმოსი გვიგზავნის, გვართმევენ აი ასეთი ადამიანები. ასეთი დემონები. ასეთი ენერგეტიკული ქანქარები. გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. არაყვეთ დებოშიორებს. არაყვეთ უზნეო ხალხს. იმიტომ რომ ისინი თავის მხრივ შეპრობილები არიან აი ამ დემონებით. თქვენ უნდა ხედავდეთ უარყოფით ნეგატიულ ადამიანში დემონს. ენერგეტიკულ ქანქარას, რომელიც იწევს სუფთა სულის ადამიანებს, ნადირობს სუფთა ენერგიებზე. ნახოთ თქვენი მომავალი, რა გელოდებათ, თუმცა ხართ უკმაყოფილო სამყაროთი და ნახეთ რა ხდება ახლა. თქვენი უკმაყოფილება, როგორ აღიქვამს ახლა სამყარო ამას? მაგი ხსენით სარკეში რო ჩავიხედავთ, როგორცაც ხედავთ ჩვენ და ისეთი ვართ ხო, როგორც აი რეკლავ სარკა. თქვენ რასაც გამოასხივებთ, თქვენს უკმაყოფილებას სამყაროს მიმართ, სამყაროს ასე დაგიდგებათ თქვენ უკმაყოფილებით და როგორ ფიქრობთ, რას გამოგიგზავნით? გამოგიგზავნით შესაბამის სცენარებს, შესაბამის ვარიანტებს, რომლითაც კიდევ უფრო მეტად იქნებით უკმაყოფილო. ამიტომ რაც არ უნდა მოხდეს, იყავით პოზიტიური, იყავით გაწონასწორებული და მიიღეთ ყველა სცენარი პოზიტიურად და ბუნებრივად. ბუნებრივად, რომ აი ეს სცენარი თქვენთვის არის საჭირო. აუცილებელი, როგორც სამყაროს მიერ გაკვეთილი. აი ასეთნაირად მიუდექით. ნახოთ ახლა თქვენი უკმაყოფილება, კი ბატონო, რას მოგიტანთ ეს უკმაყოფილება? ნახოთ. რას მოგიტანთ? სხვათაშორის ეს უკმაყოფილება მოგიტანთ იმას, რომ თქვენ დაიწყებთ თქვენი მსგავსი სულის ძებნას და სულების ძებნას. რაც მინდა გითხრათ, რომ არ არის ადვილი მსგავსი სულების ძებნა. რომ გაძლიერდეთ, გესმით, დაიწყებთ მსგავსი სულების ძებნა. შეიძლება უკვე მონახულიც გაქვთ. სამყაროდან მხარდაჭერა გაქვთ, როცა თქვენ გაძლიერდებით აი ამ თქვენი მსგავსი სულის ნახვით და მონახვით. შეიძლება თქვენი პარტნიორი იყოს, შეიძლება თქვენი უახლოესი მეგობარი იყოს, ანუ შეიძლება ოჯახის წევრი იყოს, რომელიც გვერდით გიდგათ და ჭირშიცალ ხინჩის თქვენთან არის. თქვენ ჩახართ გაძლიერებით. ამის მერე უკვე ხდება შენარჩუნება თქვენი ენერგიების, თქვენ უკვე შეგიძლიათ შეინარჩუნოთ თქვენი ენერგიები და სამყაროდანაც მოდის უფრო მეტი მადლი. ამის მერე თითქოს უფრო მშვიდდებით და იწყებთ გაწონასწორებული ფიქრს და უკვე ისახავთ მიზანს, როგორ მოიქცეთ. ეს უკვე მომწონს, აღარ ხართ დაბნეული. ანუ მომავალში ჩანს თქვენი გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია თქვენი სულის. ხლა აქ შემიძლია მე აი ესეთი ორი არკანი ამოვიღო. ბოლო ორი არკანი, წარსულ, ისა მომავლისთვის. თქვენ მარტო არ ხართ. თქვენ გვერდით გიდგათ ერთგული ადამიანი. და დგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა ღვთის მადლის გადმოდის თქვენზე და აი ეს მეორე ადამიანი გაძლიერებთ. ორივე ერთად უკვე ერთმანეთს აძლიერებთ. თქვენი დასახული მიზანი უკვე იცით, რაც გინდათ. იცით, რაც გინდათ და მიაღწევთ კიდევაც ამას. იმიტომ რომ ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ თითქმის მასზე ფიქრობთ სულ, აი ამ რაღაცა თქვენს ჩანაფიქრზე. და თქვენ ამას მიაღწევთ. ნახეთ, როგორი არკანია მოვიდა. აი, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც უკვე ხელში გიჭირავთ. ვიზუალიზაცია, მე თქვენ გასწავლეთ, როგორც ხდება საბოლოო კადრი, რომელიც გონებაში უნდა ატრიალოთ. უნდა ფიქრობდეთ მხოლოდ მასზე. მხოლოდ მასზე და
ეს ხელშემწყობი ასპექტები და ხელშემწყობი ყველაფერი რაც თქვენ დაგეხმარებათ აი ამ თქვენი მიზნის მისაღწევა თვითონვე მოვა და გაუცდებით კიდევაც გაუცდებით რომ იმდენად ხელშეწყობა გექნებათ რომ თქვენ რაც შეიძლება მალე მიაღწიოთ აი ესეთია თქვენი მომავალი შემოკარგებო შვენიერი კარგი ფიდობიანი მიზნის მიღწევაში ჩანს და რაც თავარია თქვენი მსგავსი სულები ან სული ყავთ გვერდით ადამიანი პარტნიორი საყვარელი ადამიანი გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვისაუბრეთ ასეთ თემაზე და თქვენთვის გაიშალა ტაროს ზელანდი ვარიანტა სივრცე ის სივრცე საიდანაც გამოხვედით სადაც ეხლა ხართ და სადაც იქნებით მომავალში როგორ ხედავს ტარო ამას ტარო ზელანდმა ასე დაინახა თქვენი მომავალი თქვენი წარსული და თქვენი აწყო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწკაბეთ და ლაიქეთ თითოეული თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ თქვენთვისაც აუცილებელია რომ გამოხატოთ თქვენი მადლიერება როგორც ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა მოახდინოთ და რომ ხომ გადმოგცათ ინფორმაცია და თქვენც გამოხატეთ თქვენი მხრიდან მადლიერება ეს თქვენი მადლიერება რა თქმა უნდა ჩემთვისაც უზარმაზარი мотиваცია და ტაროს არხის წარმატებისთვის ხომ ძალიან კარგია და წაგვადგება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურელთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. ვიდეოს არის საშუალებით. პირდაპირ იმ აპლიკაციიდან დამირეკეთ. ონლაინში მოხდება ჩვენი გასაუბრება. თქვენივე ჩართულობით, თქვენი შეკითხების დასმით, პირდაპირ ტაროსთან. აი ესე მიმდინარეობს პერსონალურად გასვლა ჩემთან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა, ხელშეწყობა, რა თქმა უნდა, თქვენს დასახულ მიზანთან დაკავშირებით, რაც გაქვთ ჩაფიქრებული და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. ყველაფერი ცუდი, დარჩენილიყოს წარსულში. მომავალ შეხვედრამდე.